Am tot epșit jandă, tu ești ucleba și ministri, Ekaterina Tikaradze, Ganscha, de basaket, epsdama, spirda, pireter și ktawasoft. Მოგესალმებით, დღევანდელი ბრიფინგი პირველ რიგში მინდა დავიწყო მადლობით ყველა იმ ორგანიზაციისთვის მიმართ, ვინც ჩართული იყო მთელი პანდემიის პერიოდში ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად პანდემიაში ბრძოლაში. Მინდა მადლობა გადაუხატო მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციას პირველ რიგში, ასევე COVAX პლატფორმას და დღეის მდგომარეობით ჩვენს ერთ-ერთ ყველაზე მთავარ პარტნიორს, რომელთანაც საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს აქვს არაერთწლიანი გამოცდილება და თანამშრომლობა, კერძოდ კი UNICEF-ს, რომელიც ინტენსიურად არის ჩართული საქართველოსთვის ვაქცინის მოწოდებაში და სწორედ მათი დახმარებით დღეს ჩვენ გვაქვს მნიშვნელოვანი ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ საქართველოში ვაქცინა შემოვა დაჩქარებული ტემპით და თარიღმა გადმოიწია ერთი კვირით. ჩვენ გვაქვს უკვე ინფორმაცია დადასტურებული, რომ შაბათიდან საქართველოში ჩვენ გვექნება ვაქცინების ეტაპობრივი მოწოდება. კიდევ ერთხელ მინდა დასტუროთ ძალიან დიდი მადლიერება მათ მიმართ და ასევე ჯანდაცვის სამინისტროს ყველა იმ თანამშრომელს, ვინც 24 საათიან რეჟიმში ჩართული არის ვაქცინის მოწოდება პროცესში და ძალიან მნიშვნელოვან სამუშაოს წევენ ამ მიმართულებით. Რომელი ვაქცინა შემოვა ამ შაბათიდან, ეს არის ფაიზერი თუ ასტრაზენეკაზეა საუბარი? Та дозებიც გითხარით? Დიახ, ამ ეტაპისთვის UNICEF-ის მხრიდან მიღწეული იქნა მოლაპარაკება AstraZeneca-ს ვაქცინის დაჩქარებულ მოწოდებაზე. მოწოდებული იქნება დათქმული დოზა 53200 დოზა, რომელიც გადანაწილდება შესაბამისად იმ არსებული პროტოკოლით, რომელიც შემუშავებული არის COVID-ის ვაქცინაციის საბჭოს მხრიდან. Შემდეგ კი არის, რა თქმა უნდა, ფაიზერის ვაქცინა. ამასთან დაკავშირებითაც მიმდინარეობს მოლაპარაკებები, რათა მიღწეული იქნას შეთანხმება, რომ ფაიზერის ვაქცინის დაჩქარებაც მოხდეს. ამთვის ბოლოს არ გადაწყდება ხო ფაიზერის შემოტანის ვადები, ხომ არ გადაიხედა? Ამ ეტაპისთვის არ გადახედილა ვადები, პირიქით ჩვენ მუშაობთ იმასთან დაკავშირებით, რომ რაც შეიძლება დაჩქარებულად მოხდეს ვაქცინების შემოტანა. დამატებით ვაქცინებზეც თუ არის საუბარი, ტელეკომპანია იმედი კითხავთ, ანუ კიდევ იყო რაღაცა საუბარი, რომელიც უნდა განთავსებულიყო COVAX პლატფორმაზე და იქიდანაც უნდა შეგვეძინა და ასევე პირდაპირ მოლაპარაკებებზეც კითხავთ სხვა კომპანიებთან თუ აწარმოებთ და რა კომპანიებზეა საუბარი, ესეც რო გითხრათ. Დიახ, მე კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ ჩვენ გვაქვს გაუთმობის ხელშეკრულებაზე ხელი მოწერილი. აქედან გამომდინარე, ჩვენ არ გვაქვს უფლება, რომ სრული ინფორმაცია გავცეთ, თუმცა ვადასტურებთ, რომ რა თქმა უნდა, ჩვენ სხვადასხვა მომწოდებელთან გვაქვს მოლაპარაკებები. ეს არის როგორც AstraZeneca-ს სხვადასხვა მწარმოებელი, როგორც ინდოეთის, ასევე კორეის, ასევე ჩვენ გვაქვს მოლაპარაკებები Moderna-სთან, ასევე მოლაპარაკებები გვაქვს Johnson & Johnson-თან. COVAX პლატფორმაზე შემდეგ რაოდენობა ეს რა თქმა უნდა უკვე მიმდინარეობს დადგენა, თუ როდის იქნება ისინი მოწოდებული. ასევე გვაქვს პარტნიორ ქვეყნებთან მოლაპარაკებები, კერძოდ ინტენსიური მოლაპარაკება მიმდინარეობს ისრაელის სახელმწიფოსთან. ისრაელთან ჩვენ გვაქვს მოლაპარაკება ორი მიმართულებით, ერთი არის ფაიზერის ვაქცინა და მეორე არის Moderna-ს ვაქცინა, რომელიც დამატებითი დოზების შეძენა და ასევე შესაძლებელია დონაცია მოხდეს ისრაელის სახელმწიფოს მხრიდან. ასევე ინტენსიურად არის ჩართული გერმანიის მთავრობა, რომელთანაც ჩვენ გვაქვს მოლაპარაკებები უკვე მათ მიერ წარმოებულ ვაქცინებთან დაკავშირებით, თუმცა ამ მიმართულებით ჩვენ ზუსტად ვიცით, რომ მოწოდებები შესაძლო შეიძლება გახდეს მხოლოდ მესამე კვარტალში და არა უფრო ადრე. პარალელურ რეჟიმში საგარეო საქმეთა სამინისტროს მხრიდან, როგორც ვიცით, ყველა პარტნიორ ქვეყანასთან მიმდინარეობს მოლაპარაკებები დამატებითი დოზების შეძენასთან დაკავშირებით. ერთად კითხავთ, როგორ მოხდება 53000 დოზის გადანაწილება? ეს რეგიონების მასშტაბით დიდ ქალაქებში მოხდება სამედიცინო პერსონალის აცრა, თუ როგორ ლოჯისტიკა როგორ არის გაწერილი, როგორ გითხრათ?
Dacă am să ne dăm și repet, tu ai nici trăm ce încă concretul e grafic, e cât erili romel ce mușa boliaris COVID is vaccinații, sap ce sunt hridan, ma irul rici ai trebian echime, bide șem de cu că dană ce ni risc cu cupebi, irul rici ca dană ți le va muhte parat că m-au datit ca la kepsi, e scala kepi ma ucoi aristat genili, da se e sazuca doi bistu sa snobilia, se e nici nu lovani aris rom ce încă ax cansazului, cu el a dat a se bulebe, da am dat a se bulebe și a se veceat are boliaris. Da treningebi da miregebuli aris qvela usaptkhvelnebis zoma imisatvis rom tavidan ikras atsilebuli qvela shesadzlo da savaraudo gartuleba nebismieri vaktsinit vaktsinatsiis periodchi da chven miuqvebit im dagegmela da arsebul gegmas romelis uqve gasajarjvebulia kalbatona eka formula dan jurnalistis obovardiashi chinur vaktsinastan dakavshirebit kho arari rame ganskhovebuli gadatsqvetuleba miregebuli ani kho araris uqve rame konkretuli shetakhmeba romeli men chinur vaktsinis shemotanats Deci, cine are vaccină, cine are gătuiți, doar ucoia aris, im vaccină, bise ritușii romeli, suahlo, este mama și mie, repsim soplio, ce-am dat cu organizații, sem harida la acreditația, cine are drucuri, AstraZeneca, asta se face, reșim cu evași, cine are armola, pare că bebi, rat, ma unda, dați pe policoc, drucuri, cine are care stan, asta e COVAX platforma stana, asta e cine are vaccină, sunt nereguli, au zertă timp, ați rima regulire, brisem harida la autorizația, rat, cine cu adrepții mi s-a șolebat, Roma intensiurat ca vaccinul, mola parake bebi, pirolie, apestuși, ce în coaxa, țire doza și cotili, pirda pirmom tot de volta, ne s-a risa asia ta si vaccina, da u covax platformi, da, mi s-a tot omba ca cu cine va da matebi sa ciro vaccinul. Pulat și agizilea, trebuie cu sa halot. S-a și nu parmi. Deci, ce am făcut o testilită informație, romelis, ce am mulțumit, mat agnișne, romscau simolo parageba arac, tata și s-a bamsat ca cele boliaris dezinformații. Cautene, că te gne, mai interesat să irueli adam, în jumătate a văzut, rodi sa itreba sa cartoloși, ai da, hobit, rodi si kneba asta, a sebe meore, kit hoame kneba, AstraZeneca și emosul și șemdec, muhteba, am tu zebisca mohaneba, da, a itrebi, a nasit cat, irueli a tracat, ar deba tu da, el de bit Pfizer, sa sta șemdec, cu coe, ertobliu, muhte. Mas შემდეგ რაც ტვირთი იქნება საქართველოს ტერიტორიაზე და ჩვენ ამასთან დაკავშირებით დამატებით ინფორმაცია სხვადასხვა კიდევ მოგაწოდით მოხდება მისი უსაფრთხო ტრანსპორტირება იმ შესაბამის დაწესებულებებში სადაც იგეგმება ვაქცინაცია და ჩვენ დავიწყებთ უკვე AstraZeneca-ი ვაქცინაციას ჩვენი მოსახლეობისას რა თქმა უნდა დაგოდება Pfizer-თან არ მოხდება ვინაიდან ეს ორი პროცესი ერთმანეთის scandamul că de blatul de zare martis. Și aici le bag ideea ar sebob de stama de bici kituatul, ramdeni adamiani aici le bag, am vaccine bita, race heba, AstraZeneca șem hoivași, da ați reli ikneba, urmut la sami asta, urasi adamiani, da, uga meure dozit, isini aici le bian, mase șem de grad, șoni urepta, da ma de bita AstraZeneca dozepsa, e za se veșeta pe boliari sapciostan, da, ce nu cu acus ore de istruis. Mona Petirote s-a garantat că ce mova meore vaccină, e smoksen, zlatma, da, imi s-a șolepas, rom, ciuena, drula, da, se vedeci care bol režim și se guizlia, avțrat, upromet, iraudeno, ba, ciuena, mokala, ke, biste, echimebis. Ჩვენ გვაქვს 6-დან 12 კვირამდე ვადა იმ აღნიშნული პროტოკოლით, რითაც ხდება AstraZeneca-ით ვაქცინაცია და შესაბამისად იმ გარანტირებული მოლაპარაკებებით, რომელიც უკვე გამართული არის, ჩვენ გვაქვს იმის დასტური, რომ მოესწრება მეორე დოზის შემოტანა. Nu, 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 nu
Pare mi-o mată, v-am putut să văd. Cine lua vaccinul asta dacă ușire, vița că tot și mă să hlau bisca în arari, sunt două, da. Vă gora pilot, vreau să mă șerp, zot, în urmă, ne-ai popularizația sa pilot tu. Și el vorbea că alternativa și am uite să arată oare ce bine urmă galitat, cine uri vaccinul este mai ghiură după care scrie ni se va traze neca să în Pfizer, în China, în laborator. Პირველ რიგში მნიშვნელოვანი არის აღნიშნოთ ის, რომ დღეს ჩვენ გვაქვს შეხვედრა სამედიცინო ასოციაციებთან, მათი როლი და ჩართულობა ამ პროცესში არის უმნიშვნელოვანესი. Მათ აქვთ წვდომა როგორც სამედიცინო პროფესიონალებთან, ასევე ჩვენს მოსახლეობასთან და შესაბამისად გაზიარებული იქნება მათთვის ჩვენი პლატფორმა და ასევე ჯანდაცვის სამინისტროსთვის მათი პლატფორმები, რაც მოახდენს როგორც ექიმებში, ასევე მოსახლეობაში ცნობიერების ამაღლებას და ეს პროცესი realurat dacă boli arista meti intensiv meti intensiv obit ca grăzăl deba.